საქართველოში ინტელექტუალური საკუთრების უფლებების აღსრულების შესახებ ფორუმი იმართება. ღონისძიებას აქ პატენტისა და ევროკავშირის ინტელექტუალური საკუთრების უწყების ორგანიზებითა და ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ინტელექტუალური საკუთრების შესახებ ევროკავშირისა და საქართველოს ერთობლივი პროექტის ფარგლებში ტარდება. წინანდალში ღონისძიების მიმდინარეობისას ჩატარდა სემინარები, სადაც შეხვედრის მონაწილეებმა ინტელექტუალური საკუთრების უფლებების აღსრულების მიმართულებით არსებულ სიახლეებსა და გამოწვევებზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა კონტრაფაქციასთან ბრძოლის გლობალურ მიდგომებზე და ციფრულ სამყაროში ინტელექტუალური საკუთრების უფლებების დაცვის მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე. ფორუმის ფარგლებში ცნობილი სასაქონლო ნიშნების კონტრაფაქციული პროდუქციის გამოფენა გაიმართა, სადაც სასაქონლო ნიშნების მფლობელებმა და პატენტწმუნებულებმა სემინარის მონაწილეებს კონკრეტული პროდუქციის ის ტექნიკური მახასიათებლები წარუდგინეს, რომლითაც პროდუქტის ავთენტურობა დგინდება. მიმდინარე ფორუმი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. დღეს იმართება ფორუმი ინტელექტუალური საკუთრების უფლებების აღსრულების შესახებ, რომლის ორგანიზატორები არიან საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი საკპატენტი და ევროპის ინტელექტუალური საკუთრების უწყება. აღნიშნული ფორუმი ხორციელდება ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში, რომელიც ეხება საქართველოში ინტელექტუალური საკუთრების უფლებების დაცვის საკითხების გაუმჯობესებას, როგორც საკანონმდებლო, ისე ასე ვთქვათ, პრაქტიკული საკითხების დაახლოებას ევროკავშირის სტანდარტებთან. ჩვენი საქვეყნის ევროპული პერსპექტივა გარკვეულწილად დამოკიდებულია ასევე იმ ვალდებულებების აღსრულებაში და იმ საკანონმდებლო ჩარჩოსთან შესაბამისობაში მოყვანაში, რაზედაც დღეს მიდის მსჯელობა. და უნდა მოგახსენოთ, რომ ეს არის ასოცირების, ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი ვალდებულება და ამ მხრივ ჩვენი ევროპელი პარტნიორების, ექსპერტების, ისევე როგორც ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტების და კერძო სექტორის ურთიერთთანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია.